მოგესალმებით. მე და დანიელა მოვედით Go Baby Gym-ში, საბავშვო ფიტნეს ცენტრში. მდებარეობ სანდრო ეულის 5 ნომერში, რომელიც არის ფრანგული ბრენდი. წავედით. გამარჯობა. გამარჯობა. დანიელა ეგრევე ბურთებში ჩახტება. ხედავ მომავალი ის მოდეთ დავკიდოთ მე მგონი დანიელა საქედან ვეღარ გამოვიყვანთ გაშლით, ბალანს დაიჭერთ, გადმოხვალ, შემდეგ ჩამოვიგვით კიბეებს და აი აქ გადაკოფიალდებით. დანიელა, სათხარემ დავიწყოთ? აი, დავიჭიროთ ბალანსი. მე და ჩავიდეთ კიბეებზე, აქ გადაკოფიალდებით. პაპაპა. როცა გიხარია მაშინ, როდის ზურგის გაწოვა გავაკეთოთ, ხელები უკა. აი ეს საგიხარია ისინი და სიხარულით უკრატავს. შემდეგ გადავტრიალდეთ ძელზე. ვაუ! აბა პირველი გამოვიყოფოთ. მე. შემდეგ კარგად მოკიდე ძელს. ოთნა ვაიწია, ფეხების ზევითაცია. ორივე მე და დანიელას უკვე ძალიან მოგწონს. ძალიან მაგრად აძლიეთ ყველა ეს ბარიერი და ახლა ვითამაშობთ თამაშს. ეს არის ქვიშის საათი, რომელსაც მე დავდგამ და სანამ დაიცლება, რომელი უფრო მეტ წრეს დაარტყავთ, ისე რომ არ ჩამოვარდეთ. 3 2 1 დავიდა. ვინარჩუნე, მაგრამ მე ცოტა არ გამომდის. ბალანსი შევინარჩუნე, ეხლა არ გამული. და აქ რა უნდა გავაკეთო? ესეც ბალანსის არის ოღონდ უფრო რთული. კაი, მეცდები რომ გავიარო. ახლა ბურთებს უყარ ჩავედი. ოჩოხ დანი, 2
7-დან 8 წლამდე ბავშვებს შეუძლია აქ თამაშთან ერთად ფიზიკურადაც განვითარდნენ. 2 3 4 5 ყოჩა. დამხმარე ჩამოვიყვანო. აი, ყვითელი ბაყაყი სადა? 2 1 წავიდა. აბა მოდი, ყვითელი ბაყაყი, ჯერ ყვითელი ბაყაყი ჩამოვიყვანოთ. ოპა, 1. აი, ხო მეორე მწვანე რა მხელოზე აძრო. ოჩა, მეორე ბაყაყი ჩადგილზეა. ოპა, წავიდა. 3 2 1 ჩა. დანი, რა საქეჩე? დანი, რა საქეჩე? შორის ბეიბიჯიმში მალე დაბადების დღეების გადახდაც იქნება შესაძლებელი. წარმოიდგინეთ რა მაგარი იქნება. აი, მე უნდა ჩავყვიო. მოდით ახლა ეს ბარიერი გაიარეთ თავიდან ბოლომდე. აი, იქ ტრენაჟორებიც არის, წამოდით გაჩვენოთ. ჯიბრი ძალს დავეკიდოთ და აბა მიმოქრო დიცხას გაძლებს. დანი, მიდი, მიდი, არ ჩამოკვირი. ვიგე! დანიელ, მოგეწონა აქ ვარდიში? კი. მეც ძალიან მომეწონა.